NDA-ის ბოლო დასკვნა, როგორი მიმართულებით ვითარდება საქართველო. კვლევაში ნათლად ჩანს, რომ კორონა პანდემიის დაწყებიდან ერთი წლის თავზე მოქალაქეებს კვლავ ეკონომიკური და ჯანდაცვასთან დაკავშირებული პრობლემები აწუხებს. სოფო ვარდიაშვილი გაეცნო ამ დასკვნას და უფრო მეც თავად გვეყვის, ის პირდაპირ ეთერში გვერდდება, გისმენთ სოფო. ძალიან ბევრი მიმართულებით დასვა NDA-ი ამ კვლევაში, კითხვები იმასთან დაკავშირებით, რა განწყობები არსებობს მოქალაქეებში ეკონომიკური, პოლიტიკური, სოციალური საკითხებთან დაკავშირებით თუ პანდემიის მართვასთან დაკავშირებით. ერთ-ერთი პირველი მთავარი საკითხი, როგორი მიმართულებით ვითარდება საქართველოს ამ კითხვას ყოველ კვლევაში სვამს ხოლმე NDA-ი. 25% გამოკითხულების მიიჩნევს, რომ საქართველო ვითარდება სწორი მიმართულებით. 22% მიიჩნევს, რომ საერთოდ არ იცვლება საქართველო. 44% მიიჩნევს, რომ არასწორი მიმართულებით ვითარდება. 8% ამბობს, რომ არ იცის და 1 უარს ამბობს პასუხეს. როგორ შეაფასებდით პარლამენტის საქმიანობას? ამაზე გამოკითხულთა 14% ამბობს, რომ კარგად. 38% საშუალო დაფასებს პარლამენტის საქმიანობას, 36% ცუდად და 11-მა არ იცის, 1% კი პასუხზე ამბობს უარს. ასევე კითხვა დაისვა, რომელ საკითხებზე უნდა გაამახვილოს პარლამენტმა ყურადღება მომდევნო 1 წლის განმავლობაში. აქ ეკონომიკური და სოციალური საკითხებმა წამოიწია სისათავეში და 79% გამოკითხულების მიიჩნევს, რომ ეკონომიკა არის მთავარი საკითხი, რასაც პარლამენტმა უნდა იმუშაოს ყველაზე აქტიურად. 34% ასეთ საკითხად ჯანდაცვას მიიჩნევს, 22% მიიჩნევს განათლებას. ტერიტორიულ მთლიანობამ წინა წლებთან შედარებით ქვემოთ ჩაიწია და 16% მიიჩნევს, რომ ტერიტორიული მთლიანობის საკითხი, რასაც პარლამენტმა უნდა იმუშაოს აქტიურად 1 წლის განმავლობაში. ასევე ადამიანის უფლებებს მიიჩნევს ასეთ საკითხად გამოკითხულთა 12%, 8% მხოლოდ პოლიტიკურ გარემოს გაუმჯობესებას, 6% გამოკითხულების მიიჩნევს, რომ ასეთ საკითხი საგარეო პოლიტიკა და ასე შემდეგ. ამას მოყვება სასამართლო რეფორმა, საარჩევნო რეფორმა და სხვა საკითხები. კითხვა დაისვა, ეთანხმებიან თუ არა მოქალაქეები, რომ პარლამენტის წევრები ითვალისწინებენ ჩვეულებრივი მათნაირი ადამიანების შეხედულებებს. 37% ეთანხმება, რომ ითვალისწინებენ, 54% არ ეთანხმება, 9% არ იცის, 1% კი უარს ამბობს პასუხზე. და ასევე კითხვა დაისო ასევე პარლამენტის წევრებთან დაკავშირებით, რას მოელიან მოქალაქეები პარლამენტის წევრებისგან. გააკეთებს პარლამენტის წევრი იმას, რასაც პარტია ეტყვის. ამ მოსაზრებას ეთანხმება ქართული ოცნების მხარდამჭერების 58% გამოკითხული მოქალაქეებიდან. ოპოზიციის მხარდამჭერების 71%, ასევე 60% იმ გამოკითხულების, რომელმაც არ დაასახელა, რომელ პარტიას უჭერენ მხარს. პარლამენტარი მხოლოდ საკუთარ ინტერესებს დაიცავს. ამ მოსაზრებას ეთანხმება ქართული ოცნების მხარდამჭერების 36%, ოპოზიციის მხარდამჭერების 71% მიაჩნია, რომ მხოლოდ საკუთარ ინტერესებს დაიცავს პარლამენტარი და 59% სხვა მოქალაქეების ასევე მიაჩნია, რომ პარლამენტარები საკუთარ ინტერესებს დაიცავენ და ესენი არასახელებენ ეს მოქალაქეები, რომელ პარტიას უჭერენ მხარს. ქალები პარლამენტში, კითხვა ეხებოდა რამდენად თანაბრად უნდა იყოს გადანაწილებული კვოტები პარლამენტში სქესის მიხედვით და თანაბარ გადანაწილებას, ანუ 50-50%-ზე, ანუ თანაბარი რაოდენობით ქალებისა და კაცების პარლამენტის წევრობას ეთანხმება 59%, 30% პარლამენტარები, ქალი პარლამენტარების და 70% კაცი პარლამენტარის არსებობას ემხრობა 16%. და პარტიების მხარდაჭერას შემდეგი კითხვით განსაზღვრეს NDA-ის კვლევაში, რომელი პარტია დგას თქვენს შეხედულებებთან ყველაზე ახლოს. საკმაოდ გაზრდილია იმ მოქალაქეების რაოდენობა, რომელიც არც ერთ პარტიას არ მიიჩნევს ყველაზე ახლოს საკუთარ შეხედულებებთან და ასეთი მოქალაქეების პროცენტული მაჩვენებელი არის 40. 23% მიიჩნევს, რომ ქართული ოცნება დგას მათ შეხედულებებთან ყველაზე ახლოს. 14% უარს ამბობს პასუხზე, 8% არ იცის, რომელი პარტია დგას მის შეხედულებებთან ყველაზე ახლოს, 7% ასახელებს ეროვნულ მოძრაობას, 7% კი სხვა პარტიები და ამ სხვა პარტიებში იგულისხმება ევროპული საქართველო, გირჩი, მეტი თავისუფლება, ლელო, პატრიოტთა ალიანსი, ლეიბორისტული პარტია და სტრატეგია აღმაშენებელი. რაც შეეხება ამ მონაცემების შედარებას წინა წლების მონაცემებთან შედარებით, ქართულ ოცნებას 2020 წელს ჰქონდა 31%-იანი მხარდაჭერა, ანუ 31% ამბობდა, რომ ყველაზე ახლოს მის შეხედულებებთან დგას ქართული ოცნება. წელს 2021 წელს კი ამბობს, რომ 23%-ია. ერთიან ნაციონალურ მოძრაობას 2020 წელს 5%-იანი ჰქონდა ასეთი მხარდაჭერა, ახლა აქვს 7%. სხვა პარტიების მიმართ მოქალაქეები 9% ამბობდა, რომ სხვა პარტიები იდგნენ ახლოს მის შეხედულებებთან, ახლა კი 7%. და არც ერთი პარტია მათი მხარდაჭერა და უარი პასუხზე 2020 წელს იყო 54%, ახლა კი
უფრო გაიზარდა ეს მონაცემები და 62%-ია. ენდიაის კვლევაში საკმაოდ დიდი ნაწილი მთელი თავი ეთმობა ასევე პანდემიასთან დაკავშირებულ საკითხებს, ასევე ვაქცინაციასთან დაკავშირებულ განწყობებს. Არის თუ არა ნდობა მოქალაქეებში ვაქცინაციის მიმართ, საკმაოდ ბევრი მონაცემი არსებობს ამასთან დაკავშირებით და ამ მონაცემების შესახებ უკვე შემდეგ გამოშვებაში მოგიყვებით. Მადლობა.